Исландияში вулкани ამოიფრქვა. Ეს დეკემბრის შემდეგ უკვე მეოთხე შემთხვევაა. Ადგილობრივმა პოლიციამ რაიონში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. Რეიკიანესის ნახევარკუნძულზე ვულკანიდან ამოქოლი ლავა მეთევზეთა დასახლება გრინდავიკისკენ მიედინება, საიდანაც მოსახლეობის ევაკუაცია უკვე განხორციელდა. Ასევე დაიხურა ცნობილი თერმული სპაცისფერი ლაგუნა, რომელიც ვულკანის მახლობლად მდებარეობს. Დასახლებიდან ადგილობრივები ვულკანის წინა გააქტიურების დროსაც გაიყვანეს. Იანვარში გრინდავიკში ლავამ რამდენიმე სახლი მთლიანად გაანადგურა. Исландияში 30-ზე მეტი აქტიური ვულკანი მდებარეობს.